გზის ნაცვლად ტალახი და პარალიზებული სახლებამდე მისასვლელი ერთადერთი გზა. მახინჯაურში მემედ კონცელიძის ქუჩის მცხოვრებლებს უკვე ერთი კვირა მსგავს მდგომარეობაში უწევთ ცხოვრება. საქმე იმაშია, რომ წინა საახალწოდ კომპანია ეჯიტაშმა მიწისქვეშა კომუნიკაციების სამუშაოები დაიწყო, მისი დასრულების შემდეგ კი საავტომობილო და ფეხით მოსიარულეთა გადასაადგილებლად არსებული ერთადერთი გზა ისევ მიწით დაფარა. განსაკუთრებით გაუსაძლესი მდგომარეობა კონცელიძის ქუჩაზე უამინდობისას იქმნება. ადგილობრივთა მტკიცებით ტალახის გამო ისინი ბავშვებს სკოლებსა და ბაღებში ვერ უშვებენ. კონცელიძის ქუჩაზე თითქმის შეუძლებელია ავტომობილების მოძრაობა. ცხოვრები ამბობენ, რომ ქუჩაზე არსებული ტალახის გამო გამოძახებაზე არეაგირებენ ტაქსები. მათივე მტკიცებით გამოძახებაზე გასული სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა რამდენჯერმე ტალახში ჩარჩა და დანიშნულების ადგილამდე ვერ მიაღწია. ამიტაბზე მიწისქვეშა კომუნიკაციების გამოცვლა ქუჩის სხვა მონაკვეთზე მიმდინარეობს. ადგილობრივები გზის დროებით მოპირკეთებას ითხოვენ. ჩავარდა ტაქსი, წევედი რაფი მეუღანი იმრაფსად პული გუდუხად. არ მაგდედა პენსიაში 160 ლარს ღებულობ, მეც კი არა. მეც არ ღებულობ, ის 160 ლარი თუ მე ამ გზაში დავყარდი, რა გამომივიდა. გამემძახე სკოლი, მე არის მომენტი, რომ ორჯერ ღამის დღეში ორჯერ სკოლი მომ. საშამო აქ სკოლი შემოვა, ვერ შემოვა, ექიმი ვერ შემოვიყვანა. და ფულში ასე არა, ახლა 4-ში თოვლია გამოცხადებული. სათევა თქვი. ვერ წევარ, ვერსად ვერ გებალ, მაშინ და დევხვდოთ აქანაი. შესაშემოსატანი გვაქვს, საჭმენი მოსატანი გვაქვს. საახალწოდ ჩაყარეს წყლის ტრუბები და გადახურეს. მერე დამთავრდა საახალწო პრაზნიკები, მოიტანეს ორი მანქანა გუშინ, აი ორი დღეა, ვითომ გაასწორეს რაღაცა და ეს ტალახი მოიტანეს და ვერ უშობ ბავშვებს გარეთ. აი ესეთი რაცა, ვერც სკოლაში და ვერც ბაღში. სკორი გამოვიძახეთ ღამეს, სკორმა ვერ შემოვიდა. ტაქსი დაჭერდა ადამიანს, ტაქსი ვერ შემოიყვანა და დაინახეთ ბუქსიროს და გვინდა რომ დაგვეხმაროს ვიღაცა რაღაცა მთავრობა, ვინ არის რომ მოგვაქციოს ყურადღება.